გესმით მეგობრებო, მე ვარ ჯუმბერ, ამ ვიდეოში იხილავთ Brawl Stars, მეგობრებო. რამდენი ხანია ვიდეო აღარ გადამიღია და დღეს შემოგთავაზებთ Brawl Stars-ის თამაში, მოკლედ Roblox-ში აკაუნთი დავკარგე. და ესეთი მორტისის რაღაცეების სკინებია და დღეს გვექნება Brawl Stars ვითამაშებთ რამოდენიმე ხელს. თუ მოგეწონებათ აუცილებლად დალაიქ გამოიწერეთ არხი. დიდი ხანი არ დამიდია ვიდეოები. ვისაც მოგენატრეთ დაალაიქეთ. არ მომაკლოთ გამომწერები. და დღეს ვთამაშობთ ჩელენჯს რაღაცა. ეს ახლა დავაკვირდი. კაი, ყავს ესენი 82 ბრაულერი და ახლა ვითამაშებ. ედგარი არა, ეს არა, ეს არა. გაჩნია ორ წუთს რა მაპია პირველი არის ბრაული, რა ბრაული, ბრაულის რა მაპია. კაი, მოკლედ აქ ფენგი წავა. კი წავა, ფენგი წავა. კაროჩე ფენგით დავიწყებ თამაშს და წავედით, აბა. ვნახოთ როგორ იქნება ეს ჩელენჯი. დიდი ხანია ვიდეოები აღარ გადამიღია და მომენატრეთ ხალხო, როგორ ახართ, რა შვებით. და კარგი, მოკლედ დავიწყეთ. 100% შევივსოთ და წავედით. ნა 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 ნა. 6 4 3 2 1 დაიწყო. ოპა, ნელა. ჭედვა არ შეიმჩნიოთ მეგობრებო. ოპ, ნელა. იქით. აი ესე ნელა ემბერი, ნელა ნელა დერილი მოკვდა. რაღაცა თითქოს და არა, ცუდადაა რაღაცა ცუდად ხელს მიშლის რაღაც. ოპა ესე. მინუს. მინუს ვინ იყო ეხლა? ოპა, ჰოპ. აუ გამაპეს ეგრევე. დერილი ნელა დერილი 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 მოკვდა და ისიც მოკვდა. აუ რა ქვია მეგობრებო დამავიწყდა. ვაიმე რა ვქენი? აი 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 გადავარჩინე გუნდი ვქენი. აი აი დავიჰილოთ დავიჰილოთ მეგობრებო, ვაიმე! ეს კიდე კაი არ მომხვდა არც ერთი ისად გადავრჩი. ოპ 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 დავაი დავაი ნელა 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 აქეთ კაცი კაცი. ემბერი ემბერი აჰა ემბერიც. აი ეგრე მინუს. დერილ დამეხმარე შეყევი დერილ. დავაი არა. არა. რა რა არ უნდა წავაგო არ უნდა წავაგო არ უნდა წავაგო არ უნდა წავაგო. აი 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 კიდე ეს გადამოხტება უეჭველი ვიცი. გადამოხტა კიდევაც. ესე ჰოპ ჰოპ ჰოპ. გათვლილ გათვლილ არა რა გათვლილ ძმა. დამანებეთ. დამანებეთ თავი დამანებეთ. ბიჭო ეს რას აკეთებს? აუ ეხა ნახეთ ხალხო რა ვუქნათ ამას. ჩემი ანები არ თამაშობენ ისე ნორმალურად ის დერილი კი კარგად ცოტათი მაინც კაი გათამაშობს, მაგრამ ეხა ნახე და ბიჭო. აუ ამ დერილმა ხო გაღუნა ტვინი რა. მაგან ნუბმა მაგან. ნელა ნელა აი აი ნახე ძმა აფკაზე დგება ეგრევე თუ გიჭედავს რაზე თამაშობ აუ კაროჩე. არ წავაგე არა უშავს კაი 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 არა უშავს არა უშავს. კიდე არის მატჩები. აღარ მინდა ძმა ამათთან თამაში. კაი მეორე ხელი, იმედია ეს ხელი მაინც წავა. კაი და რანდომები, მაგარ რანდომები ხვდებიან, რავი ძმა. რა რანდომები არიან ეგეთები აზზე არა ვარ. მალე ეხლა ჩაირთე. ეს მაგრა არ მიყვარს ეს დალოდება რა. მალე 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 ო ვინები შემოხვდნენ. აუ ჩემი ენებს არ დაგვკვირვები ვარ. აა კინაღამ ვუკვდი. არა ბიჭო ძალიან წამებში მანადგურებენ ე. კიდე კაი, ჩავასწარე რომ იქით არ გამოიხედა. ვაიმე არა, აი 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 აქედან საფრთხეა უკვე. ერთი გოლი რაც ხარ, ხო? არა მიმაკლეს და всё გოლ. всё გოლ. ეხა მაქვს სუპერი და იმედი მაქვს ახლოს მაინც მოვლენ. ამის მერე ბრაულერი უნდა შევიცვალო, თორე ძალიან ვერ ვთამაშობ რაღაც. რაღაცა თითქოს და მიშლის ხელს. ვერ ვხვდები რა. ყველა გადავაპე, ეს არა, ვერ მოვკალე, ისე ერთი წკილი პურტი იყო არა და არა, ვერ მოვკალე, რა დებილი ვარ. ნელა ნელა, აქ, დაცვა, დაცვა, დაცვა. დაცვა. დახმარება დამჭირდება და რა გოლი აცილა? საღოლ პაიპერ, საღოლ რა გოლი აცილე? მადლობა დიდი. აი აი აი. ჰოპ! ჰა ბიჭო, გეგონა. ნუ მე თქვა გეგონა გამარტყავდი მაგ სუპერს ხო? კი, გამარტყავდი. და ეს პინები დებილობები, მაგარა გამაშეშა, გამაშეშა, всё, მინუს მე. არა, გადავრჩი. აა, გადავრჩი, მაგრამ კაი, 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 კაი. მოდი მაპი შევცვალოთ თუ სხვა ბრაულერი ავირჩიო. კაი, გადაწყვეტილება არის. აი მაგარ რანდომები ხვდები ამ ბიჭო. კაი, ედგარს ავიღე, მომენტ, მართალია. ბავშვების ისა, მაგრამ რა ვქნა ძმა, აბა, ჩემი ანები, ძმა ის ბოტები არიან, ყველა ერთმანეთზე ბოტები არიან. ე. ე. რაღაც დაიბაგა? ხო, დაიბაგა რაღაც. აა, ეგ всё. გამოვასწორე ყველაფერი. ნა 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 ნა. მოდით ესე. ყველამ დაწერეთ #BrawlStars-ი და ყველას დაგიგულებთ აბსოლუტურად. ერთი კაციც კი არ გამომრჩება. ოპა, რანდომები შემხვდნენ. ეს ჩემთვის კარგია, კარგი, კარგია. ოპაც! გოლ! აბა რა! Brawl Stars-ი რამდენი ხანი აღარ მithამაშია ხალხო, იცით? აი ეს რანდომია. რანდომ. და easy. კაი. ეს ერთი ხელი მოვიგეთ, რას მჯუქნის, აბა ვნახოთ. ერთ ვარს კლავს, nice. ჰოპ. ჰოპაც. და ჰოპაც. ხალხო მასწავლეთ აქედან როგორ დავაგდო კარგი რამე. ოპა. და ოპ, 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 ოპ. არა, ეპიკი. კაი, ეპიკსაც არა უშავს. თან low spin-ი. მიემატა, მიემატა, გაჩე. ახალი სეზონია რაღაცა. ოპაც! მეგი და ეს მგონი ჩვენ აქ გვექნება დაანბოქსინგება. ოპა, hyper charge-ზე. აბა ვინა მომივა? ისეთი რომ მქონდეს ერთმანეთზე. ე რა, კაი არა უშავს. მერე გავაძლიერებ. ე ბიჭო. თუ მოგეწონებათ ესეთი ვიდეოები, აუცილებლად გადავიღებ ესეთებს კიდე. კაი, ბოქის კი მომწონს, მაგრამ მგონი კაი ბიჭი. კაი, გამოშვით ახლა აქედან რანკედიდან დავაგდე ბლინგები. ე აქედან ვერაფერიც. რანკედიდან ბლინგები, კარგია ბლინგები. ოპა, ლეგენდარი და დავაგდე. ეს რაც მინდა ძმა. კაი. არა უშავს იყოს ახლა რა უყო. და ბლინგები, კარგია. საკმაოდ ბევრი ბლინგი დავაგდე. აბა ვნახოთ შევამოწმოთ სკინები. 16,000 ის მაქვს ბლინგი. ოპა. ეს 10% აუ რანდომ სკინო დამანებე მეთქი ჩემის. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო მადლობა ყურადღებისათვის. აბა ჰო. კარგად.